ცნობილი ქართველი კალათბურთელის ოლიმპიური ჩემპიონი ზურაბ საგანდელიძისა და მიხეილ ქორქიას სახელობის მემორიალს ქუთაისი მასპინძლობს. აღნიშნული ტურნირი 2006 წლიდან ტარდება, რომელშიც წელს სუპერლიგის 8 გუნდი 7 მონაწილე ასპარეზობს. შეჯიბრი ქუთაისი 2010 და თბილისის არმიას გუნდებმა გახსნა. თამაში ორივე გუნდისთვის საინტერესო ვითარებაში მიმდინარეობდა. სტუმრების უპირატესობის მიუხედავად ქუთაისი 2010-მა თბილისის არმია 92-80 დაამარცხა. მიულოცავ ჩემ გუნდს, ჩვენს გულშემატკივარს პირველ გამარჯვებას. ძალიან პრესტიჟული და ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ტურნირია ჩვენთვის. დღეს ჩვენი მეტოქე აკადემიის გუნდი იყო, რომელმაც ორი ახალი მოთამაშე დაიმატა და სერიოზულად გააძლიერა ჩემი აზრით ეს გუნდი. მაგრამ ბევრი დრო არ აქვს ხვალ შემდეგი თამაში მგზავრებთან. ჩვენი მიზანიცით, რომ ამ ტურნირში მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვება, შესაბამისად ხვალ ინდელი თამაშისთვის მაქსიმალურად მოემზადოთ, რომ შემდეგი გამარჯვება და კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგათ ფინალისკენ.